Америки შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანი საქართველოში ვიზიტისთვის ემზადება ლოიდ ოსტინი ქვეყანას მომდევნო კვირას ეწვევა. ევროპულ ტურნეს ფარგლებში საქართველოს გარდა თავდაცვის მდივანი შავი ზღვის კიდევ ორ ქვეყანას უკრაინას და რუმინეთს ეწვევა. ამ ქვეყნებში ყველგან დისკუსიის მთავარი თემა შავი ზღვის უსაფრთხოება იქნება. პენტაგონის პრესრელიზში ვკითხულობთ, რომ ლოიდ ოსტინი საქართველოს კიდევ ერთხელ დაუდასტურებს ტერიტორიული მთლიანობისადმი მხარდაჭერას. ჩვენი კორესპონდენტი ლუკა ხაჩი ძე ესაუბრა ექსპერტებს ამ ვიზიტის მნიშვნელობაზე, ის გვიერთდება პირდაპირ ეთერში, გისმენთ. დიახ, ექსპერტები ლოიდ ოსტინის ვიზიტ საქართველოში უმნიშვნელოვანეს უწოდებენ, განსაკუთრებით იმ ფონზე, რომ რუსეთმა ძალიან გააქტიურა შავი ზღვის რეგიონში დესტაბილიზაციისაკენ მიმართული აქმედებები. ჩვენი რესპონდენტების თქმით, ამ ვიზიტისას საქართველოს ექნება შანსი, რომ დაადასტუროს, რომ მას რეალურად სურს შავი ზღვის უსაფრთხოებაში მონაწილეობა, მიუხედავად იმისა, რომ ამ ნაწილში ძალიან ბევრი კითხვა გააჩინა ანაკლიის პორტის პროექტის ჩაშლამ. ლოიდ ოსტინი საქართველოში ვიზიტისას შეხვდება როგორც პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილს, ასევე თავდაცვის მინისტრ ჯუანშერ ბურჭულაძეს, სადაც ბუნებრივია დისკუსიის მთავარი თემა იქნება უსაფრთხოება ამ კონტექსტში თანამშრომლობა, თუმცა ექსპერტთა თქმით ძალიან დიდი ალბათობით საუბრები გამართება დემოკრატიზაციის პროცესებს ჩვენს ქვეყანაში, უფრო კონკრეტულად კი დემოკრატიიდან უკუსლაზე, რაც ვაშინგტონმა ბოლო პერიოდში არაერთხელ გააკრიტიკა. ლოიდ ოსტინი ჩვენს ქვეყანას მომდევნო კვირას ეწევა, საქართველო, უკრაინა, რუმინეთი და ბოლოს ის უკვე ჩავა ბელგიის დედაქალაქ ბრიუსელში, სადაც ნატოს მინისტერიალს დაესწრება. ნატო, ამერიკის შეერთებული შტატები, ევროკავშირი, ევროპის ქვეყნები მეტად და მეტად სერიოზულად უყურებენ უკვე შავი ზღვის უსაფრთხოებას, როგორც ევროპული უსაფრთხოების ძალიან მნიშვნელოვან ნაწილს. საქართველოს აქვს ძალიან მნიშვნელოვანი გეოპოლიტიკური ადგილმდებარეობა. რომ ძალიან ცუდია, რომ მომზადებელი ხდება ქვეყანა, ანაკლიის პორტი იქნებოდა ძალიან მნიშვნელოვანი შესაძლებლობა იმისთვის, რომ სულფასოვნად მიიღო მონაწილეობა საქართველოს ამ პროექტში. დღევანდელ დღემდე საქართველოს საგარეო პოლიტიკა შავი ზღვის უსაფრთხოებასთან დაკავშირებით ზოგადად იყო ერთი ნაბიჯი წინ, ორი ნაბიჯი უკან. რუსეთის ფაქტორი იყო ძალიან მნიშვნელოვანი განსაზღვრელი ამ ყველაფერში. და შესაბამისად სწორედ ჩვენი პარტნიორებიდან მოდის მეტწილად ინიციატივები. საქართველოს დგემდე არაფერს არ ითვლის გარდა იმისა, რომ ასრულებს პროგრამით გათვალისწინებულ იქნება ეს ნატო თუ ამხი ურთიერთობები პირობებს. პოსტყარაბახულ კონტექსტში, რეგიონში +3 ფორმატის გარშემო ატეხილი აჟიოტაჟიდან გამომდინარე, ძალიან კარგია, რომ ხდება ასეთი ცალსახა დამტკიცება იმისა, რომ საქართველოს ჯერ კიდევ აქვს შანსი და აბსოლუტური სივრცე იმისა, რომ დასავლეთთან მისი ბმა უსაფრთხოების თვალსაზრისით განსაკუთრებით კიდევ უფრო გაამყაროს. მეორე მხრივ ძალიან კარგია, რომ ეს ვიზიტი უშუალოდ ნატოს თავდაცვის მინისტერიალამდე ჩატარდება, გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოსთვის ასევე მნიშვნელოვანია პოსტავღანურ ავღანისტურ პერიოდში თავდაცვის უსაფრთხოების გლობალური კონტექსტის შენარჩუნება, სხვადასხვა საგარეო ბმების შენარჩუნება და აქედან გამომდინარე აი ეს ვიზიტი სწორედ ერთ-ერთი დადასტურება იქნება იმისა, რომ არამხოლოდ თბილისი-ვაშინგტონის კონტექსტში, არამედ ნატოს თან თანამშრომლობის კონტექსტში ჩვენთვის ჯერ კიდევ არის გარკვეული შესაძლებლობები იმისთვის, რომ საქართველოს თავისი აქტუალობა კიდევ ერთხელ დაადასტუროს. მომდევნო კვირა საქართველოში ჩამოვა ასევე კიდევ ერთი მაღალი რანგის პირი, ნატოს წარმომადგენელი კავკასიისა და ცენტრალური აზიის მიმართულებით ხავიერ კოლომინა. ბუნებრივია ის აქ ვიზიტისას გამართავს შეხვედრებს ხელისუფლების წარმომადგენლებთან. მანამდე ბრიუსელში მან მიიღო ქართული ოცნების ლიდერები. ცნობილია, რომ ამ შეხვედრისას დისკუსიის თემა იყო თანამშრომლობა ნატოს კონტექსში, ასევე ხავიერ კოლომინა დაინტერესდა პოლიტიკური მოცემულობით ქვეყანაში და ამ მიმართულებით მიმდინარე პროცესებით.